Bergamotovot. Kato Sagamoebi Radio Imetse. Sagamam shitobis Radio Imetse etershia gadatsema Kato Sagamoebis etere studioshi mushaut me Kato Takhmis rejisor Evgeni Alberti da dges ki chven visobrebt erti telen karki batoni shesakheb keteli mesghapris shesakheb romomats moaghdina faktyurat literaturi zhanrshi moaghdinas ghapris legalizeba. Rogur ambobin ahla, ome, qelaro ambostan saeter eters kho qelamas ambobs da ragatsis 90-tianebi tsilin 90-tian tsilebi maxsendebes shakarlamas sadzmodams gavsi ragatsi priqulo gapraveba kho da es gaupravebia Charles Perros tavis droze zghatrebi tuncha tava tavis droze saertodats ar upigria ro odesme ase mezghapreobit moipovebda tavis sakhelsa da didebas da sul sva gegmebi khonda am batons da misin ese siashi misi nazarmebebis aris troas kedlebi anu burleskis tsarmoshoba aseve Louis Didis epoka ეს არის საფრანგეთის მეფის შესახებ პოემა და პარალელები ძველდა ახალ ძველსა და ახლებს შორის ხელოვნების საკითხებში, ხელოვნებისა და მეცნიერების საკითხებში, საფრანგეთის გამოჩენილი ადამიანები, ბიოგრაფიების კრებული, სადაც 100 მეტი ბიოგრაფია შესული და მემუარები, ეს არის მისი ბოლო ნაწარმოები, სადაც საერთოდ არ მოუხსენებია ჩამოთვალა ყველა თავისი შრომა, მიღწევა, რა გაუკეთებია, როგორ გაუკეთებია და საერთოდ არ უხსენებია დედაბატის ღაბრები და მე სხვა შეიძლება გამოიწვია კიდეც ის მითქმა-მოთქმა რო იქნებოდა მართლაც არისო შარლ პერო ავტორი ამ კრებულისა და მართლაც მისი ვაჟი იყო ამ კრებულის ავტორი, მოკლედ ამ ყველაფრის შესახებ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. Ჩვენ არ გავუძრებთ მოვლენებს წინ, მაგრამ თუმცა როგორც ჩანს, როცა მეზღაპრეზე იწყებს საუბარს, ჩვენ აქ ამასობაში გავერთეთ იმით, რომ რა კარგი იქნებოდა, რომ სამი ხელი გქონდეს და რაღაც ესე ცხაპარში ჟენჩკა შეიძლება არ იყიდეთ სამი ხელი, რაც მე არ მახსენდება. Რამე რო სულ ცხაპარში არ გახსენდება მსგავსი ივანუშკასთან და არც მე. Da, ai titan ზღაპრებს რა შეეხება, ძალიან ხშირად ხეჭერს ყოველთ არის ხოლმე, რომ აი ქართველ ბავშვებს რა დაუყვებოდნენ ესეთ საოცარ ზღაპრებს, სადაც ჭამდნენ, სვამდნენ, რაღაცა ესეთ დედაბერმა დაკლა ეს ბავშვი და შეჭამდა მოხარშა და ჩახოხდა და მე მგონი ვისაუბრეთ კიდეც ერთხელ ჩვენ რადიო მედის ეთერით ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ აღმოჩნდა, რომ ძმებმა გრიმებმა, როდესაც ჩაიწერეს ეს ზღაპრები, მათი ზღაპრები ყველა არის ისეთი შელამაზებული და უკვე გამშვენიერებული იმ ხრივ, რომ ისინი შეეცადნენ, რომ აი ესეთი რაც კი რაიმე სასტიკი იყო იქ გადმოცემული, როგორმე შეერბილებინათ და სინამდვილეში ეს ხალხური ზღაპრები იყო ხო, რომლებიც მათ ჩაიწერეს და მეორე უბრალოდ ესე შეალამეს და შეასწორეს და გამოგვეყნდა სწორედ აი ის პირველ წყაროები ამ ზღაპრებისა, რომლებიც მათ ჩაიწერეს და აღმოჩნდა, რომ საოცრებები ხდება, იმიტომ რომ ეს ხო არ იწერებოდა მართლაც ბავშვებისთვის, ეს იყო რაღაც ერთგვარი მაშინდელი ხალხური სტივენ კინგობანა და იქ ფიფქიას დედინაცველი კერა დედა გახლავთ ეს, რომელიც მას მოწამვლას უპირებს და იგივე თუ კი გახსოვთ ეს ჰენზელი და გრეტელი ხო, რომ თუ ჰანსი და გრეტელი, რომლებიც მიდიან ამ კარლამის სახლში, ესიც მათ დედინაცველი კერა დედა აგზავნით და მოკლედ ეს რაღაც საოცრებები ძირითადად ხდება უშუალოდ ოჯახის წევრებს შორის და საწყალი დედინაცვლები თურმე არაფერ შუაში არ იყვნენ და ნუ იქ რაღაც ესევე არის კიდე როგორ თამაშობდნენ ბავშვები სასაკლაო ბანას და რომელიც არის საოცარ რაღაც სტივენ კინგი კუბში და მოკლედ დავის დროზე როგორ ჩანს ადამიანებს მაინც მოსწოდათ ესე რაღაც ესეთი ისტორიების მოგონება და ავიენები ხო ამბობენ რომ ამ დროს ადრენალინი გამოიყოფა და რაღაც ამდაგვარი, მაგრამ ჩვენ ეხაც მეგრნებს რომ დავანებოთ თავი და დავბრუნდით პარიზში ჩვენს შარლ პეროსთან. შარლ პერო დაიბადა 1628 წელს საკმაოდ დიდ და მრავალშვილიან ოჯახში და სხვა ჯერს მას ყავდა ტყუპი ძმა ფრანსუა, სამწუხაროდ ფრანსუა პნევმონიით გარდაიცვალა 9 წლის შემდეგ და ეს ჩვენი ბიჭი კი აღმოჩნდა ის, ვინც მერე მოგვიანებით მთელ ოჯახს გაუთქვა სახელი. Tumca მისი ძმა, მისი უფროსი ძმა, შარლის ძმა კლოდ პეროც არ იყო ესეთი
ჩაბანი კაცი არ იყო, მის პრიატისიტი ცნობილი არქიტექტორი იყო საფრანგეთში და ალბათ იმის თქმაც კი კმარა, რომ ის არის აღმოსავლეთ ფასადის, ლუვრის აღმოსავლეთ ფასადის ავტორი. Pierre Perros, mama Perros, anu saqmot magali tanamdeboba ekava im periodisatvis, is iqo Parisis parlamentis mosamartle. Ის არ იყო ესე არისტოკრატიას არ მიეკუთვნებოდნენ ისინი ეს ოჯახი, მაგრამ ისინი კარგად ხვდებოდნენ, მარტო არისტოკრატია არ ხვდება იმას, რომ განათლება საჭიროა, და ისინი ძალიან კარგად ხვდებოდნენ რა კარგი რამ არის განათლება, და მან ის შეეცადა, რომ თავისი ოთხი ვაჟისათვის სათანადო განათლება მიეცა, და ძირითადად თავდაპირველად ბავშვებს ამეცადინებდა მადამ პერო, და მან ასწავლა სწორედ მათ კითხვა და წერა, და ძალიან საინტერესო ოჯახი იყო, ძალიან მეგობრული ოჯახი, და რაღაცა თითქოს ამ გადასახ ხედიდან ცოტა იმ დროისთვის უჩვეულო ის კი არა, და ჩვენ დროშიც შეიძლება რომ მათი შეგშურდეს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაკავებული იყო ვადონი პერო და ალბათ გენდერულ საკითხებზეც არაფერი იცოდა ჯერ, ის ყოველთვის ეხმარებოდა თავის შვილების სწავლა განათლებაში, მადამ პეროსთან ერთად იყო ძალიან ჩაფლული და ის ბიჭებს ეხმარებოდა მეცადინეობაში, როდესაც შარლი წავიდა ბოვეს კოლეჯში, მაშინაც ის ძალიან ხშირად უმოწმებდა, პიერ პერო ძალიან ხშირად უმოწმებდა შულს გაკვეთილებს, და ოჯახში ისეთი დემოკრატიული გარემო სუფევდა, და ბავშვებს შეეძლოთ ეთქვათ ის, რაც მათ სურდათ, და საკუთარი აზრი გამოეხატათ, და ამავდროულად ჰქონდათ უფლება იმისა, რომ ეს აზრი არამხოლოდ გამოეხატათ, არამედ დაეცვათ კიდეც და განივითარებინათ. ნუ აბსოლუტურად სხვა განვითარება იყო კოლეჯებში და ცხადია ბოვეს კოლეჯშიც, აქ მოეთხოვებოდათ მოსწავლეებს ის, რომ მათ დაეზუთხათ ყველაფერი, და გარდა ამისა მასწავლებელი რასაც იტყოდა, ის უნდა გაემეორებინათ და მის აზრს უნდა მიყოლოდნენ, და ნუ წმინდა სამების მეოთხე წევრი იყო პედაგოგი, ესე იყო, ესე გამოდიოდა, იმიტომ რომ ის რო იტყოდა იმას წყალი არ გაუვიდოდა, და და მიუხედავად იმისა, რომ რაც მოხდება შემდგომ, ძალიან ცოტა ხანში ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ, მიუხედავად ამ ამბისა, ძმები პეროები ძალიან კარგი მოსწავლეები იყვნენ, ისინი იყვნენ საუკეთესო წარჩინებული მოსწავლეები იყვნენ, და არც ერთხელ არ გაროსგილანდა ამას მისი ბიოგრაფები უსამენ ხაზ განსაკუთრებულად, და იმიტომ რომ ეს ისტორიკოსი ფილიპ არესი უსვამს ამას ძალიან ხაზს, იმიტომ რომ იმ დროისთვის რო არ გაეროსგე ვიღაცას, ეს რაღაცა საოცრება უნდა ყოფილიყო, და ძალიან იშვიათობა იყო, რომ ერთი ორი როსგს არ გაეშხვილა შენს ზურგზე. მიუხედავად ამ გაუროსგავობის, 1651 წელს შარლ პერო გამოაბძანეს, როგორც ბებები იწყოდნენ ალბათ, გამოაპრავაჟეს ბოვეს კოლეჯიდან, გამომდინარე ჯერ გაკვეთილიდან დაითხოვეს, და მერე თავისთავად ცხადია კოლეჯიდანაც მიაბრძანეს, იმიტომ რომ ის შეედავა და შეეკამათა თავის პედაგოგს, მან არ გაიზიარა თავისი პედაგოგის მოსაზრება რაღაც საკითხთან დაკავშირებით, და დარჩა თავის აზრზე, და აი როცა ის დაითხოვეს გაკვეთილიდან, მასთან ერთად გაკვეთილი დატოვა მისმა მეგობარმა ბორენმა, და ბიჭებმა გადაწყვეტეს, რომ კოლეჯში აღარ დაბრუნებულიყვნენ, და იმავე დღეს ლუქსემბურგის ბაღში შეადგინეს თვით განათლების გეგმა. სამი წლის მანძილზე ისინი სწავლობდნენ ერთად, სწავლობდნენ ლათინურს, ბერძნულს, საფრანგეთის ისტორიას, ანტიკურ ლიტერატურას, ნუ ფაქტურად გადიოდნენ იმავე პროგრამას, რასაც ბოვეს კოლეჯში, და მოგვიანებით შარლ პერო ამტკიცებდა და ირწმუნებოდა, რომ ყველა ის ცოდნა, რომელიც მას ცხოვრებაში გამოადგა, მან სწორედ აი ამ სამი წლის განმავლობაში მიიღო, როცა ის თავის მეგობართან ერთად დამოუკიდებლად მეცადინეობდა. როგორ გააგრძელა თავისი განათლება მისმა მეგობარმა, შარლ პეროს მეგობარმა, მესიე ბორენმა, ეს მაინც და მაინც ცნობილი არ არის ამის შესახებ ისტორია თუმს, თუმცა როგორ გააგრძელა სწავლა ჩვენმა ბიჭმა, მან
სამართალმცოდნეობაში კერძო გაკვეთილებზე დადიოდა. 1651 წელს მან იურისტის დიპლომი მიიღო და ცოტა ხანში ლიცენზია შეეძინა ადვოკატისა, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან მალე მოსწრინდა და ამიტომაც კლერკად მოეწყო თავის ძმასთან, აი ზემოხსენებულ არქიტექტორ კლოდ პეროსთან. Pero gurdelim bevri ახალგაზრდა ადამიანი იმ პერიოდისა და არა მხოლოდ იმ პერიოდისა. Deda, mama, drama, visat, ce odile, garit, mă, san, balahi, da, talahi, ai, ce ni, bici, ce se, idga, da, cerda, da, cerda, da, cera, scauda, anili, da, sahat, zic, ca, ce buli, oi, cerda, poeme, psaute, psona, sonet, cerda, sonat, psara. Da, eseti, ese, egret, de buli, same, pokari, scavanduri, poezie, ti, gata, ce buli, da, mă, guia, ne, bit, mi si, sa, cu toare, si, tu, bit, nu, gata, va, da, mbab, da, rom, este, tchazule, bebe, cam, orice, de, tavianti, sig, გრძით თავიანთი მოცულობით რაღაცა საოცარი საზეიმო და სადღესასწაულო ხასიათით, მაგრამ ძალიან ცოტა აზრი თუიდო მათში. Და პირველი ნაწარმოები შარლ პეროსი, რომელსაც ის თავად ფლიდა რომ ეს მისაღები იყო და ხალხში გამოსაჩენი იყო, ეს იყო პოეტური პაროდია ტროას კედლები, ანუ ბურლესკის წარმოშობა, რომელიც დაიწერა და გამოიცა 1652 წელს. Მე ახლა შეინჩკასთან ჩვენს Big Ben-თან გადაამოწმებ რამდენია დრო დარჩენილი. Ერთი წუთის განმავლობაში მე შემძლე გითხრათ კიდევ ის, რომ რამდენიმე წლის შემდეგ შარლ პეროს ყურადღება მიაქცია ჟან კოლბერმა და მეჩვიდმეტე საუკუნის 60-იან წლებში ეს იყო ის ბატონი, რომელიც ფაქტიურად განაგებდა პოლიტიკას ხელოვნებასთან დაკავშირებით ლუი მე-14-ის კარზე და როდესაც ესე შეიქმნა, ხელახლა შეიქმნა კაზმული სიტყვის და წარწერების აკადემია, აი ამ ბატონი მესიე კოლბერის შუამდგომლობით პერო, შარლ პერო გახდა 1663 წელს გახდა ამ აკადემიის მდივანი და ამ გარდა ამისა მას ის მას ეკავა გენერალური კონტროლიორი იყო ის სიუ რინტენდანტობის სამეფო შენებლობების, აი ეს სიური ინტენდანტობა ამის ხელის გულზე მეწერა, რომ სწორად წარმომეთქვა და როგორ გამოვიდა კაცმარეთის ამასობერ საინფორმაციო გამოშვების დროც მოვიდა და შემდეგ ჩვენ ისევ გავაგრძელოთ შარლ პეროზე საუბარი. არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეცე. Წელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს მეზღაფრე შარლ პეროს შესახებ, რომელსაც ავიენები ამბობენ, რომ სულაც არ ესიამოვნებოდა, რომ შეეტყო, რომ მისი სახელი დადიდება მაინც და მაინც, აი სწორედ ესე მხოლოდ და მხოლოდ ზღაპრებმა მოუტანეს და მისი სხვა ნაშრომები არავის არ ახსოვს, რომელსაც თავად აშკარად უფრო სერიოზულად ეკიდებოდა. ისეთები როგორიც არის ტროას კედლები, არიან წამყვანი ქალები, რომლებიც გამოტოვებენ ხოლმე თარგნისას კედლებში ლს და ტროას კედებს დაწერენ. საბედნიეროდ მერე ამას სხვები შეამჩნევენ და გადარჩებით ამის ეთერში წარმოთქმას და ასევე ის უფრო სერიოზულად აღიქვამდა თავის ისეთ ნაშრომს და ალბათ დარჩებოდა კიდეც ამ უზარმაზარი ნაშრომით, ისეთით როგორიც იყო პარალელები ძველებსა და ახლებს შორის ისტორიისა და მეცნიერების საკითხებთან დაკავშირებით და ასევე ბიოგრაფიებსაც უფრო სერიოზულად აღიქვამდა ვიდრე ეს თავის დაწერილ ბიოგრაფიებს. საფრანგეთის დიდი ადამიანები, სადაც 100-ზე მეტი ბიოგრაფია იყო შესული, გაცილებით სერიოზულად აღიქვამდა ვიდრე დედა ბატის ზღაპრებს, იმიტომ რომ საკუთარ სახელსაც კი არა წერდა. ემანდ ჩემი ესეთი დიდი ლიტერატურული სახელი არ წამიხდინასო. Ჩვენ დაბრუნდეთ იქ, როცა ის უკვე არის ჟან კოლბერის დახმარებით და შუამდგომლობით ის ხდება ნატიფი სიტყვა კაზმული და ესეთი აკადემიის, რომელიც არის ნატი სიტყვა კაზმული ხელოვნებისა და წარწერების აკადემია და ის ხდება მისი დივანი ხდება ამ აკადემიის. გარდა ამისა მას აქვს გენერალური კონტროლიორის თანამდებობა, უკავია სიურინტენდანტობის სამეფო ნაგებობების და 1665 წელს ის დაეხმარებოდა, ხელშეუწყობს თავის ძმას კლოდ პეროს, რომ გაიმარჯოს სამეფო კონკურსში ლუვრის ფასადებთან დაკავშირებით და ეს კი სახუმარო საქმე არ იყო. ლუვრის ფასადები და ეს იყო ძალიან დიდი წარმატება და გამარჯვება არქიტექტორისათვის და იმ დროიდან მოყოლებული კლოდ პეროს საქმე წინ და წინ წარიდა.
Da, თავისი ოჯახისათვის, პეროების ოჯახისათვის და არ მხოლოდ პეროების ოჯახისათვის, მთელი საფრანგეთისათვის 1676 წელი, ესეთი ფრიად მნიშვნელოვანი და საგულისხმო წელი იყო, იმიტომ რომ ისევ ჟან კოლბერმა შექმნა საფრანგეთის აკადემია, რომლის წევრიც გახდა არქიტექტორი პერო Claude Perro, Arachiheba Juan Beach, Charles Perro, is academici, pramodin metlis shemtek tumires, magram samagirod, is chautka sataveshi, saqovoltao, pranguli eni saqovoltao, lexikonis, shekmnasa da shetkenas. Da, მთელი ამ წლების განმავლობაში ის ასევე უაღრესად ისეთი წარმატებული იყო როგორც პოეტი და ასევე ლიტერატურული კრიტიკოსი. Ძალიან აქტიურად იყო ის დაკავებული თავისი კარიერით და 54 წლის ასაკში როგორც იქნა მოიცალა იმისთვისაც რომ ასეთ პირადი ცხოვრებისთვის მიეხედა და წარმომდგენია რომ ჩვენს დროში რო გადმოვიდოდეთ ეს ყველაფერი და რო ეკითხებიან ბებოები, დეიდები, ბიცოლები, მამიდები, რაშვები, შენი მოსაწონი ქალი არ დაიბადა და როგორც იქნა მისი მოსაწონი ქალი გამოდგა 19 წლის მარი გიუშონი და როგორც ამბობენ საკმაოდ ისეთი ბედნიერი ქორწინება ჰქონდათ მათ, მაგრამ სამწუხაროდ მათი ქორწინება საკმაოდ ხანმოკლე გამოდგა, იმიტომ რომ მარი 25 წლის ასაკში გარდაიცვალა და ქმარს დაუტოვა სამი ვაჟი და ერთი ქალიშვილი აღსასდელად. 1683 წელს გარდაიცვალა შარლ პეროს ფარველი ჟან კოლბერი და აი ეს ყველა წყალობა რომელიც სამეფო ოლიმპიდან ჩვენი ბიჭის თავზე იბნეოდა გულუხვად ეს ყველაფერი თითქმის ამოიწურა. ყოველ შემთხვევაში შეწყდა ის პენსია რომელიც მას მოუხერხა და გაუხერხა როგორც ლიტერატორს ჟან კოლბერმა და მთელი და თავისი აი სულ პირველი ზღაპარი ამასობაში ახლობით 2 წლის შემდეგ დაწერა შარლ პერო, თუმცა ეს ამ ზღაპარს ეწოდებოდა ეს იყო ზღაპარი გრიზელდაზე, წყემს გოგონა გრიზელდაზე და ეს იყო, როგორც ამბობენ, ეს იყო ბოკაჩოს დეკამერონის დამასრულებელი ნოველა, მეათე დღის ნოველა, რომელიც მან უბრალოდ ესე გადმოიტანა. აქ მან ეს არ იყო მაინცდამაინც ბოლომდე ზღაპარი, იმიტომ რომ აქ შარლ პეროს არ შემოუყვანია რაღაცა ჯადოსნური არსებები და არ დაურღვევია სიმართლესთან. ქართულად ეს თუ არც მე არ ვიცი როგორ ეს არც ევგენიემ, ამიტომ უნდა გვაპატიოთ, მოკლედ რეალობასთან ახლობლობა, პრავდაპადობია, შენჩკა ქართულად არ იცი ხო შენ, როგორ არ აქვს ხვენი. და მოკლედ არ დაურღვევია მას ეს რეალობის ხაზი და არანაირი ისეთი ფერიული არსებები აქ არ გამოჩენილა. უბრალოდ მან ეს რაღაცა ერთგვარად უფრო ისეთი გახადა რაღაცა. ცოტა სხვაგვარი ელფერი შესძინა და ეს იყო უფრო ისეთი სალონურ არისტოკრატული ხასიათის ზღაპარი იყო და სხვა არაფერი. Da, ამაზობაში მე ეს ჩვენი გრიზელის ამბებიც ხომ დავამთავრეთ და ყველაფერი ესე კარგად ჩამთავდა, გრიზელი გავათხოვეთ ამ ზღაპარში და თვითონ არანაირ ნიშნობას ამ თხზულებას მაინც და მაინც არ ანიჭებდა. აი 2 წლის შემდეგ გამოაქვეყნა თავისი პოემა ლუი დიდის საუკუნე და აი ამას ეს წაიკითხა აკადემიის ხდომაზე და აქ ისეთი ამბავი ატყდა, ისეთი ამბავი ატყდა პატივცემულ მესიეებს შორის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიზეზის გამო გამოიწვია გულის წყრომა ამ პოემამ კლასიცისტი ლიტერატორებისა ლა ფონტენი, რასინი და ბუალო ცოფებს ღრიდნენ, იმიტომ რომ პერო დაადანაშაულებს იმაში რომ მას აგდებული დამოკიდებულება ჰქონდა ანტიკურობის მიმართ და მაშინ ითვლებოდა რომ ანტიკურობისათვის უნდა მიებაძათ მხოლოდ და მხოლოდ გამომდინარე იქიდან რომ მე-17 საუკუნის მწერლები და არც ისე ჯაბანი მწერლები თვლიდნენ რომ ყველაფერი დამთავრდა ანტიკურობაში და რომ მათ მხოლოდ და მხოლოდ შეეძლოთ რომ მიებაძათ აი ამ
ოქროს ხანის ნაწარმოებებისათვის და ეს ყველაფერი იყო მათთვის ეტალონი ანტიკურობაში შექმნილი რაც კი იყო შექმნილი და იმის იქით დამთავრებული იყო ყველაფერი ცოტა ჩვენ ქართულ რეალობასაც წააგავს ხო იმიტომ რომ მსგავსი ამბები ყველგან ხდება ჩვენ ხო გვაქვს რაღაც უნდა ასლაპარაკო იმის მერე როგორია და წეროს და რითმონ ხა ეს ბალახი და ტალახი და ზოგი ძალიანაც კარგად რითმავს და არა მხოლოდ ბალახსა და ტალახს და აი ესეთი ამბები იყო პეროს თავსაც და პერო კი ამბობდა რომ ის ხარს უჭერდა ისეთ წერლებს რომლებიც ხელოვნებაში ყოველგვარი დოგმის წინააღმდეგ იყვნენ და ის ამბობდა რომ ანტიკურობის ხანის წერლების მიბაძვა ეს მხოლოდ და მხოლოდ იყო უბრალოდ ასლის გაკეთება რაღაცის და მეტი არაფერი და ძირითადი მოწინააღმდეგე შარლ პეროსი აი ამ ძველებისა და ახლების დავიდარებაში იყო ნიკოლა ბუალო რომელმაც დაწერა ტრაქტატი პოეზიის კანონებზე კანონების შესახებ პოეტური ხელოვნება ჩვენი ბიჭი უაღრესად ესე წინააღმდეგი იყო და ძალიან რადიკალურად გამოდიოდა წინააღმდეგ მიმბაძველობისა და ეს აცხადებდა რომ ისეთი ავტორები როგორებიც არის მარიან მორელი და კორნელი საერთოდ ისე ქმნიდნენ რომ არანაირად არ მიუბაძავთ ანტიკურობისათვის და ძველი ლიტერატურის სულისათვის და ამათან ძალიანაც კარგად ქმნიდნენ ამ მიმბაძველობის გარეშეც და თავისი ფილოსოფიის დასაცავად შარლ პერომ 10 წლის მანძილზე დაწერა 4 ტომიანი კრებული დიალოგებისა, რომელსაც ეწოდებოდა ძველებისა და ძველი და ახალი ავტორების შედარება და რომელშიც ის სწორედ აი ამ პროგრესისა და რაციონალიზმის იდეებს იცავდა ხელოვნებაში და შესაძლოა ის რომ შარლ პერო შესულიყო საფრანგეთის ისტორიაში როგორც წამყვანი ფუნქციონერი ახალი ხელოვნების პარტიისა, მით უმეტეს რომ სწორედ მან გამოაქვეყნა ესეთი წიგნი ცნობილი ადამიანები მე-17 საუკუნისა, რომელშიც ასე მეტი ადამიანის ცნობილი პოეტის, მეცნიერის, მხატვრის, ისტორიკოსის თუ ექიმის ბიოგრაფია შევიდა და ამ წიგნით მან ნათლა დაჩვენა, რომ არა მხოლოდ ძველ დროს იყვნენ ჭკვიანი და დიადი ადამიანები და რომ არ ღირს იმაზე დარდი, რომ როგორ წავიდა ის დრო და როგორ დაგვტოვა მოგროს ხანამ და აი მიუხედავად ამ ყველაფრისა შარლ პერო სახელი მოუტანა დედიკო ბატის ზღაპრებმა და არა ამ თავისმა კაპიტალურმა ნაშრომმა. 1694 წელია უკვე და ჩვენი ბიჭი აქვეყნებს ნაწარმოებს სახალისო სურვილები, დაახლოებით ასე შეიძლება ალბათ ითარგმნოს და ასევე ის აქვეყნებს ზღაპარს აქვეა იმაზე ოსლიკ ვირის ტყავი აი რა მოგვივიდა დღეს რაღაც ქართულში მოვიკოჭლეთ ძალიან და აი ამ დროს იწყება როგორც ამბობენ ერა თვითონ შარლ პეროსი როგორც მეზღაპრესი ერთნი ამბობენ რომ ამ დროს იწყება მეორენი ამბობენ რომ არა აქ ჯერ კიდევ არ არის თითქოს და ეს რაღაცა ის ზღაპრული დეტალები სათანადოდ შემოსული და მოკლედ ის ხდება რომ ერთი წლის შემდგომ ჩვენი ბიჭი კარგავს აკადემიაში მდივანის თანამდებობას და რა წელი და ღონე აქვს ეძალება ლიტერატურას. 1696 წელს ჟურნალი გალანტური მერკური აქვეყნებს ზღაპარს მძინარე მზეთუნახავი რომლის ფრანგული სათაური არის მზეთუნახავი მძინარე ტყეში. და ეს ძალიან ისერად გახდა პოპულარული ეს ზღაპარი და საზოგადოებს ყველა ფენაში, თუმცა ეს მაინც და მაინც არ მოეწონა პუბლიკას ის, რომ არავინ არ იცოდა თუ ვინ იყო ამ ზღაპრების ავტორი და არ იყო იქ ზღაპრის ქვეშ ხელმოწერა. 1697 წელს ერთდროულად ჰააგაში და პარიზში გამოიტანა ეს გასაყიდა წიგნი დედა ბატის ზღაპრები, ანუ ისტორიები და ზღაპრები გარდასული დროისა შეგონებებით ურთ და მიუხედავად იმისა რომ ეს არ იყო მაინცა და მაინც ისეთი არც მოცულობით იყო დიდი წიგნი და ილუსტრაციებით მაინცა და მაინც რაღაცა საოცარი არ ერთვოდა თან ეს ტირაჟი მყისიერად გაიყიდა და თვითონ წიგნმა საოცარი პოპულარობა მოიპოვა ამბობენ რომ ამის ერთ-ერთი მიზეზი ის იყო რომ მაშინ სწორედ ეს ზღაპრები შემოდიოდა ძალიან მოდაში
Te am scăpat să condet, ai visat cu arăsiti, șemgone bluri, da, tamrige bluri, hasiati. Ის ღაპრებ, რომლებიც ამ წიგნში შევიდა, ეს იყო უბრალოდ დამუშავება, ხალხური ღაპრები იყო გადამუშავებული, მაგრამ ზემგეროდ როგორ იყო გადამუშავებული, იმიტომ რომ თვითონ შარლ პერომ არაერთხელ აღნიშნა და მიანიშნა, რომ მან ლამისაი პირდაპირ აზრით და ეს სიტყვა სიტყვით მოისმინა ეს ღაპრები, როდესაც მისი ვაჟის გადია ბავშვს ამას ძილის წინ უყვებოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, შარლ პერო იყო ისტორიის, ლიტერატურის ისტორიაში პირველი მწერალი, რომელმაც ეს სახალხო ღაპარი ადგა და შეიყვანა ესეთ მაღალ ლიდან მოხდა მაღალ ლიტერატურაში და ეს აქცია ესეთ თანაბარ უფლებიან ჟანრად აქცია. Და დღესდღეობით შეიძლება ეს ძალიან ისე უცნაურად ჟღერდეს წერ საქმეში ჩახედული ხალხი, მაგრამ დედა ბატის ღაპრების გამოსვლის პერიოდში მაღალი საზოგადოება ეს ძალიან გატაცებით უსმენდა და კითხულობდა ამ ღაპრებს და ამიტომაც ეს მყისიერად გახდა პოპულარული მაღალ საზოგადოებაში, მაგრამ არა მხოლოდ მაღალ საზოგადოებაში, ჩვენ ვისაუბრებთ ის როგორ გახდა პოპულარული ასევე გლეხობაში, ეს რომ ამბობენ ხაციც და არისტოკრატია ალბათ როგორც იტყოდა. Და ძალიან ბევრი კრიტიკოსი შარლ პეროს ბრალსდებდა იმაში, რომ მას არაფერი არ გამოუგონია, მან უბრალოდ ჩაიწერა ეს ბევრისთვის ცნობილი სიუჟეტები, მაგრამ აღსანიშნავი და გასათვალისწინებელია ის, რომ მან ეს სიუჟეტები გაათანამედროვა და ისინი რაღაც კონკრეტულ ადგილებს მიუსადაგა, მაგალითად როგორც ამბობენ, მძინარე მზეთუნახავი, რომელმაც მისმა მძინარე მზეთუნახავმა დაიძინა სასახლეში, რომელიც უაღრესად მოაგონებდა საქმეში ჩახედულ ხალხს, მოაგონებდა ვერსალს, ხოლო აი კონკიას დების ჩაცმულობა კი სავსებით შეესაბამებოდა იმ პერიოდის და იმ წლების მოდას და ტენდენციებს იმ პერიოდის მოდისა. და თავად შარლ პერომ მდინად გამარტივა ეს მაღალი სტილი ენისა, რომ მისი ზღაპრები აბსურდად გასაგები იყო ჩვეულებრივი მოკვდავებისთვისაც და არა მხოლოდ ზეკური საზოგადოებისათვის. და თვითონ ეს მძინარე მზეთუნახავი, კონკია, ცეროდენა ბიჭი, ისინი სწორედ იმ ენით ლაპარაკობდნენ, რომლითაც რეალობაში ილაპარაკებდნენ. და მიუხედავად იმისა, რომ როგორი უზომოდ და უგზოდ პოპულარული იყო ეს ზღაპრები, დაახლოებით 70 წლის იყო შარლ პერო, როცა მაინც ვერ ბედავდა იმას, რომ ისინი საკუთარი სახელით გამოექვეყნებინა და წიგნზე იყო წარწერა, როგორ ავტორად მოიხსენიებული იყო პიერ დე არმანკური, ეს იყო მისი უფროსი ვაჟი პიერ პერო, რომელიც იყო 18 წლისა. და დავად შარლ პერო ძალიან მთხილობდა იმას, რომ როგორმე ამ ესეთ თავქარიან წამოწყებას რაიმე ჩრდილი არ მიეყენებინა მისი წამყვანი და სერიოზული ლიტერატორის ავტორიტეტისათვის. თუმცა არაბერი არ იმალება და ეტყობა პარიზი მერე რა რომ დიდი ქალაქია, იქაც ყველამ ყველაფერი იცის, ეს ჩვენ რომ ხალხს ხოლმე ხეთი და თბილისი პატარა ქალაქი, და როგორც ჩვენ საერთოდ პარიზში ძალიან მალე ირკვეოდა ვინ იყო და ვინ რას წერდა და ვინ რას აწერდა ხელს, და ძალიან მალე მაღალ საზოგადოებაში ესე გაირკვა, რომ შარლ პერომ მოაწერა ხელი თურმე თავისი ვაჟის სახელით ამ ზღაპრებს, და ამბობდნენ იმას, ასეც ავიენები იმასაც ამბობდნენ, რომ ეს ყველაფერი იმიტომ გააკეთა, რომ ორლეანის პრინცესასთან დაეხლოვებინა თავისი ვაჟი, რომელიც იყო მეფე მზის ლუის ნათესავი. თუმცა ნუ ამას ალბათ იმაზე დაყრდნობითაც ამბობენ საქმეში ჩახედული ხალხი, როგორც ამბობს, რომ ეს მიძღვნა სწორედ ეძღვნებოდა სწორედ ორლეანის პრინცესას. ასევე აღსანიშნავია ის, რომ დღემდე თურმე დავობენ იმაზე, ვინ არის ავტორი, რომელი პერო არის ავტორი ამ წიგნისა, მამა თუ შვილი. მით უმეტეს, რომ ეს სიტუაცია თავად საბოლოოდ არივდარია თავად შარლ პერომ, იმიტომ რომ გაცემის დასაწყისში აღნიშნეთ კიდეც, რომ გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე მან დაწერა მემუარები, რომელშიც
დეტალურად და ზედმიწევნით აღწერა თავისი ყველა მნიშვნელოვანი საქმე, ყველა თარიღი თავისი ცხოვრებისა მნიშვნელოვანი. Ak man moixsenia rogorc Kolberis ministrtan sam ministr Kolbertan samsakhuri aseve ui ramdeni vilapareke aseve is rom rogor mushaobda is saqavalta saprangetis saqavalta franguli enis saqavalta leksikonze da moklet qvelaperi aghtsera tavisi ai qvela uda chatsera romelits ki dauzeria da miuzghnia davshat mepistvis tu miuzghnia tavisi targmanebi igavarakebisa faernosi italiuridan esits aghnishnam da arts ertkhel ai araperi art datsdenia mas deda patis ghavrebis shesakheb da nu es rom sheetana es tsigni rogort amboben rom sheetana es tsigni registrshi sakutari miqtsvebisa tsesi tunde qopiliqo pativi avtorisatvis shesatlo asi artvli da tavad Charles Perrault da amidomats ar sheetana es tsigni am tavis miqtsvebis siashi a tanemedrove enit rom tkvat sakmeshi chakhetuli khalkhi ambobs rom rating Eros ghaprebisa Parishi iqo sautsrad maghali kholod erti tsignis parduli Claude Barbenis tsignis parduli dreshi 50 tsignis qidda da es nu sautsari საუჭარი რაოდენობა როგორც ამბობენ და იმ დროისთვის ალბათ კიდევ მით უფრო და საფრანგეთისთვის არნახული ფაქტი იყო ის რომ გამომცემლებმა გამომცემელს ერთი წლის მანძილზე მოუწია რომ სამჯერ გაემეორებინა დედა ბატის ღაპრების ტირაჟი და ერთი პერიოდი იყო ისეთი ვერსიაც იყო რომ ეს ღაპრები მართლაც შარლ პეროს ვაჟმა პიერ პერომ დაწერა მეორე მხრივ ამბობენ რომ ეს უბრალოდ დოკუმენტაცია მოახდინა და ჩაიწერა უბრალოდ პიერ პერომ და მერე შარლ პერომ გააშალაშინა და შარლ პეროს ვაჟის შესახებ ჩვენ არ უკვე მომდევნო საათში ვისაუბრებთ არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეცე დაგდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს შარლ პეროს შესახებ და ჩვენ შევჩერდით იმაზე რომ ეს იყო არავინ არ იცოდა თავდაპირველად ის არაწერდა თავის სახელსა და გვარს და გამოვიდა ეს დედა ბატის ღაპრების კრებული პიერ დარმანკურის ფსევდონიმით და მან მოაწერა ფაქტურად თავისი ვაჟის სახელი და გვარი მოაწერა თუმცა მეორენი ამბობენ რომ შარლ პეროს ეს დარმანკური აიღო ერთ-ერთი რაღაც ისეთი მამულისაგან რომელიც მისთვის მამამ შეიძინა და აქედან გამომდინარე მოდის ეს დარმანკური და სახელი კი პიერი უკვე მისი ვაჟის სახელი იყო და მოკლედ არის დიდი ჯაბასი იმის შესახებ რომელი იყო ავტორი მამა პერო თუ ვაჟი პერო იყო ამ ზღაპრების ავტორი და თან მიდმეტეს ზღაპრებისა რომლებიც სინამდვილეში იყო ხალხური ზღაპრები და მეორე უბრალოდ მოხდა მათი ჩაწერა და გამშვენიერება და ამ დედა ბატის ზღაპრებში შედიოდა ნუ ყველასათვის ამ კრებულში შედიოდა თქვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილი და ალბათ ამავდროულად არანაკლებ ზაყარელი კონკია ასევე ჩექმებიანი კატა და აქ იყო ასევე შაქარლამის სახლი იყო ლურჯ წვერა ზღაპარი და ნუ მთელი საფრანგეთი მოთქვამდა იმაზე როგორი ცუდი ბედი ეწია კონკიას არა წითელ ქუდას და მის ბებოს და ასევე აქ შედიოდა დედაბატის ზღაპრებში შედიოდა მძინარი მზეთუნახავიც რომლის ფრანგული ვარიანტიც როგორც აღმოჩნდა ყოფილა მზეთუნახავი მძინარე დღეში და თვითონ რომ დაუბრუნდეთ მამა და შვილ პეროებს რომელი არის ავტორი და რომელი არა ამის შესახებ ეს იგი არის მოკლედ დიდი ჯაბასი იმ ხრივ რომ ერთნი ამბობენ რომ ალბათ მარკ ლოუმცროსმა პერომ დაწერა ეს ყველაფერი და მერე მამამ როგორც მწერალმა უბრალოდ ლიტერატურულად გააფორმა და დაამუშავა ყმაწვილი კაცის ნამუშევარი თუმცა ეს ზღაპრები როგორც აღნიშნეთ არის ხალხური და ეს შესაძლოა რომ უბრალოდ პიერ პერო ამ ყველაფერს აგროვებდა მამისათვის როგორც მასალას და ნუ როგორც არ უნდა ყოფილიყო თუნდაც თვითონ პიერ პეროს დაწერილი ყოფილი იყო სამწუხარო და ამ ტრიუმფალურმა წარმატებამ წიგნისა პიერ პეროს მაინც დიდი ბედნიერება არ მოუტანა იმიტომ რომ ეს იგი მოკლედ ჩვენი
Pier Perogi gaetsnoda ძალიან დაუახლოვდა ორლეანის პრინცესას, როგორც ამბობენ, თვითონ მიძღვნაც ხომ ორლეანის პრინცესას ეძღვნება ეს დედაბატის ზღაპრების კრებული და გარდა ამისა ამბობენ, რომ მამა პერო ამიტომაც დაეხმარა პიერ პეროს, რომ მას ის ორლეანის პრინცესას დაახლოვებოდა, მაგრამ აი ამ დაახლოებამ და მეგობრობამ არ მოუტანა მას არანაირი დიდი სიხარული. ამბებიდან რამოდენიმე თვის შემდგომ პიერ პერო ქუჩის ჩხუბში ჩაება და ამ დროს მან Guillaume Cola დაჭრა, აი ეს ფრანგულად მაინც ელთონდა დაარბილო, როგორც ჩვენ პედაგოგი ამბობდა და მან დაჭრა აქ, დაჭრა კი არა საერთოდ ციცოცხლის გამოასალმა Guillaume Cola და ეს იყო პლებსი იყო და იმ პერიოდისათვის ეს იყო წარმოუდგენელი, რომ ზეპური საზოგადოების წარმომადგენლის მახვილი სწვერი შეღებილი ყოფილიყო ესე პლებსის სისხლით და ეს იყო რაღაცა საოცარი სირცხვილი და არა ის რომ მას ადამიანი შემოაკვდა და ეს სირცხვილი და ამორალური საქციელი იყო ეს ეპლეფსის სისხლით საკუთარი ხმლის წვერის შეღება და სამეფო კარიდან პიერი მყისიერად დაითხოვეს და რა შეღება, ნუ ამის შემდგომ მოხდა ისე, რომ ის სატუსაღოშიც ჩასვეს და ეს მოკლულის დედამ კი ავიენები ამბობენ, რომ ფულის სუნი იყნოსა და ამიტომაც ძალიან დიდ თანხაზე შეიტანა მან სარჩელი და დაიწყო სასამართლო პროცესი და შარლ პერო კაცი ფრიად შეძლებული და ცნობილი თავისთავად ხადია თავისი კავშირებით გამოიყენა და არც მცირე ფულის გადახდა მოუწია თავისი შვილის გამო და საბოლოოდ მაინც მოახერხა და გამოიხსნა თავისი ვაჟი სატუსაღოდან და მოახერხა რომ მას სამეფო ჯარის ლეიტენანტის ჩინი იყიდა მისთვის და ამის შემდგომ პიერი აღმოჩნდა ფრონტზე და 1699 წელს ის დაიღუპა და მისი თანა მებრძოლები როგორც ამბობდნენ და აცხადებდნენ მოგვიანებით ის საოცრად და რაღაცა შლეგურ სიმამაცის იჩენდა იქაც კი სადაც ეს სავსებითაც სრულებით არ იყო საჭირო. ვაჟის გარდაცვალებამ ძალიან ძიმე დარტყმა იყო შარლ პეროსათვის და ის 4 წლის შემდეგ გარდაეცვალა ამ ამბებიდან 1703 წლის 16 მაის თავის კოშკში როზეში და აი მისმა გარდაცვალებამ საბოლოოდ არირდარია ეს საკითხი იმისა თუ ვინ იყო ავტორი ამ კრებულისა დედაბატის ზღაპრები და 1724 წელსაც კი გამოდიოდა პიერ დე ანმანკურის ესე ავტორობით გამოდიოდა დედაბატის ზღაპრები, მაგრამ მერე საბოლოოდ საზოგადო აზრი გახდა ის და შეჯერდა საზოგადოება იმაზე, რომ ამ ზღაპრების ავტორი არის პერო უფროსი და დღემდე ესე ქვეყნდება შარლ პეროს სახელით ქვეყნდება ეს ზღაპრები და ძალიან ცოტა ალბათ ამ საქმეს ჯახეთული ხალხი აღნიშნავს და ალბათ უნდა დავითანხმოთ მათ, რომ ძალიან ცოტა მიცის დღესდღეობით, რომ შარლ პერო იყო საფრანგეთის აკადემიის წევრი, იყო ავტორი სამეცნიერო ნაშრომებისა, იყო თავისი დროის სახელგანთქმული პოეტი და კიდევ უფრო ცოტა ადამიანმა იცის ალბათ ის, რომ სწორედ მან მოახდინა ზღაპრის როგორც ლიტერატურული ჟანრის ლეგალიზება, ჩვენი სელებრიტები როგორც იყვნენ გაპრავება არჩეულებული სიტყვა და ნებისმიერი ადამიანი ალბათ სამაგიეროდ ვისაც ერთხელ მაინც აუკითხავს ზღაპრები ან ვისთვისაც უბრალოდ უამბიათ რაიმე ზღაპარი პატარა ცოტა პატარა იყო, ყველა მიცის მისი ზღაპრები, თუნდაც არ იცოდეს რომ წითელქუდა ბაბუა შარლ პერომ დაწერა და მისი ბებოს მოგონილი არ არის და ყველა მიცის რომ არის ერთი კატა რომელსაც აქცია ჩექმები და არის ძალიან ჭკვიანი და გერგილიანი. Ну ისევ და ისევ ავიენები ამბობენ, რომ მისი ბიოგრაფიის და მიხედვით შეიძლება შარლ პეროს ეს ამბები სულაც არ მოსწონებოდა, რომ მხოლოდ ამითი არის ის დღესდღეობით ცნობილი. აქ ჩვენი გაცება დასრულდა, მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, ევგენიას მეგობრობისთვის და იმისაც, რომ ლექსიკონის მაგივრობა გამიწია და ჩვენ ხვალ საღამოს ისევ შევხვდებით ერთმანეთს. უსმინეთ რადიო იმედს. არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმედზე.